Radio Georgian Times i Setarci. Gledacima prevenciji izdova. Მოგესალმებით. ეთერშია რუბრიკა პრევენცია. დღეს ვისაუბრებთ ერთ-ერთ ყველაზე აუცილებელ და გემრიელ საუზმეზე, რომლის არ მერთმევა ჯანმრთელობას ვნებს. მოიფიქროთ, რომ რეგულარულად საუზმის გამოტოვება დაგეხმარებათ ზონის კლებაში. დიდი ბრიტანეთის მეცნიერებმა დაადგინეს, რომ ის ადამიანები, რომლებიც არ საუზმობენ, დღის განმავლობაში იღებენ 250 კალორით მეტს. საუზმის გამოტოვება ზრდის იმის რისკს, რომ ადამიანი დღის მანძილზე დამატებითად წაიხმისებს. ჯამში გამოდის დღის განმავლობაში საშუალოდ 250 კალორით მეტი, რაც იწვევს ერთ წელიწადში 13 კილოს მატებას. ეს მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ჭარბი კალორიები არ დაიხარჯება ფიზიკური აქტივობით. მედიკოსებმა დაადგინეს, რომ საუზმის გამოტოვება ადამიანებს ჩვევადექცათ. ზოგი ტოვებს საუზმეს, როცა ეჩქარებათ. ასეთი ადამიანები მთელი დღის მანძილზე ენერგიის ნაკლებობას გრძნობენ. ზოგიერთი კი ცუდ განწყობას უჩივის. ჩვენ შევეცადეთ გაგვერკვია, თუ რატომ არ ჭამენ ადამიანები დილით. ერთ-ერთი მიზეზია უმადობა. ამას მოყვება სურვილი იწვნენ საწოლში მეტყანს და არ დაკარგონ დრო საუზმეზე. ზოგი ამბობს, რომ უბრალოდ ავიწყდება საუზმე. ზოგი თვლის, რომ იმდენად დაკავებულია დილას, რომ არ აქვს დრო მოემზადოს საუზმე. თუმცა მრავალრიცხოვანი კვლევები ამტკიცებს, რომ საუზმე არის ადამიანის ძირითადი საკვების მიღების დრო, რომელიც ანიჭებს ენერგიას მთელი დღის მანძილზე. ამას გარდა, საუზმეზე მიღებული კალორიები უკეთ იხარჯება, ვიდრე შუადღისას ან საღამოს მიღებული. სპეციალისტების დასკვნით, საუზმე გენების სწორ ექსპრესიას იწვევს, რომელიც დღეღამის განსაზღვრულ დროს უნდა ჩაერთონ. თავის მხრივ, ეს არეგულირებს სხეულის წონას, არტერიულ წნევას და ხელს უშლის ათეროსკლეროზს. ადამიანებს, რომლებიც არ საუზმობენ, დიდი რისკია აღმოაჩნდეთ შაქარი და ინსულინისადმი მგრძნობელობის დაქვეითება. ისინი მიდრეკილები არიან სიმსუქნისკენ მაშინაც კი, როდესაც ჭარბად არ იკვებებიან. ამიტომ გაითვალისწინეთ ჩვენი რეკომენდაციები. ისაუზმეთ დილას, შეინარჩუნეთ ამით ჯანმრთელობა და კარგი ხასიათი მთელი ცხოვრების მანძილზე. რუბრიკა პრევენცია ჯანმრთელობას კი სურვებთ. Radio Georgian Times-ის ეთერში. გადაცემა პრევენციის დღეა.